უფალო ისმენელოს ჩემისა და ღაღადება ჩემი შენდამი შევედინ. ნუგარე მიიქცე პირსა შენსა ჩემგან, რომელსაც დღესა მჭირდეს მე, მოღავ ჩემ და ყურის შენი და რომელსაც დღესა გხატოდი შენ. მსრავლ შეგესემინ ჩემი რამე თუ მოაყო და ვითარცა კვამსა დღეთა ჩემთა და ზვალნი ჩემნი ვითარცა ქარქუტნი განხმეს, იზღლა ვითარცა თივე და განხმა გული ჩემი. რამე თუ დავივიწყე მე ჭამად პური ჩემი ხმითა სულთქმისა ჩემისა და შეხმეს ხორჩნი ჩემნი ძვალთა ჩემთა. მემსგავსე მე ვერ ხოს ამას უდაბნოისასა და ვიქმენ მე ვითარცა ბუინა და მალისა. უძილ ვიქმენ და ვიყავ ვითარცა სირი მხოლო სართულსაზე და მარადღე მყვედრიდეს მე მტერნი ჩემნი და მაქებელნი ჩემნი ჩემ და მოფოცვიდეს რამე თუ ნაცარი ვითარცა პური ვსჭამე და სასურმელი ჩემი დირელთა ჩემი და გამზავე პირისაგან რიცხვისა და გულის წყრომისა შენისა რამე თუ აღმიღე და დამაკვეთე მე და დღენი ჩემნი ვითარცა აჩრდილნი წარხდეს და მე ვითარცა თივა განხვე მხოლო შენ უფალო უგუნისამდე ჰქია და სახსენებელი შენი თესლითი თესლამდე შენ აღსდგე და შეიწყალო სიონი რამე თუ ჟამი წყალობისა მისისა რამე თუ მოწევნულ არსა ჟამი რამე თუ სტნეს მონათა შენთა ქვანი მისნი და მიწასა მისსა წყალობდნენ და ეშინეს წარმართა სახელისაგან უფლისა და ყოველთა მეფეთა ქვეყანისა და დიდებისაგან მისისა. რამე თუ აღაშენოს უფალმა სიონი და გამოუჩნდეს მას დიდებითა მისითა, მოხედნა ლოცვასა ზედა მდაბალთასა და არა შეურაცხყო ვედრება მათი, დაიწერენ ესე ნათესავად სხვად და ერი დაბადებადი აქებდეს უფალსა. რამე თუ მოიხილა მაღლით წმინდით მისით უფალმა ზეცით ქვეყანად გარდა მოიხილა რაითა შეისმინოს სულთქმა შებრკილებულთა და განხსნეს ნაშობნი მოკლულთანი, თხრობა ციონს სახსენებელი უფლისა და ქებულება მისი იერუსალიმს შეკრება დერისა ერთად და მეფენი მონებად უფლისა მიუგო მას გზასა შინა ძლიერებისა მისისასა სიმცირე დღეთა ჩემთან მითხარ მე და ნუგან მიყვარებ მე კერძოთაგან დღეთა ჩემთასა თესლითი თესლადამდე არიან წელიწადნი შენი და საბამსა შენ უფალო ქვეყანა და აფუძნე და ქნულნი ხელთა შენთანი ძანი არიან, იგინი წარხდებიან ხოლო შენ ჰქიე და ყოველნი ვითარცა სამოსცელნი დაძველდნენ და ვითარცა შესამოსელნის ცვალნი იგინი დაიცვალნენ, ხოლო შენ თავად იგივე ხარ და წელიწადნი შენი არა მოაკლდეს ძენი მონათა შენთანი და ემკვიდრნენ და ნათესავი მათი უგუნისამდე წარემართოს. აკურთხევ სული ჩემი უფალსა და ყოველი გონება ჩემი სახელსა წმინდასა მისსა. აკურთხევ სული ჩემი უფალსა და დაივიწყებ ყოველთა მოცემულთა მის და რომელმა გილხინა შენ ყოველთა უსჯულოებათა შენთაგან, რომელმა განკურნა ყოველნი სნეულებანი შენი, რომელმან იხსნა გახსნისაგან ცხოვრება შენი და გვირგვინოს ანყო შენ წყალობითა და შეწყნარებითა, რომელმან აღავსო კეთილთა მიერ გულის თქმა შენი, განახლდეს ვითარცა ორბისა სიჩაბუკის შენი, ღვთისწყალოვანი უფალმა და სამართალნი ყოველთათვის დაწუნებულთა უწყნა გზანი მისნი მოსეს და ძეთა ისრაელისათა ნებანი მისნი, შემწყნარებელ და მოწყალე არს უფალი, სულ გრძელ და დიდად მოწყალე, არა სრულიად განრისხნეს, არცა უკუნისამდე ძვირი იხსენოს, არა ცოდვათა ჩვენთა ევრემ იყო ჩვენ, არცა უსჯულოებათა ჩვენთა ევრემ ამაგო ჩვენ. რამე თუ რაოდენ მაღალ არიან ცანი ქვეყანისაგან განაძლიერა უფალმა წყალობა მისი მოშიშდა მისთაზე და რაოდენ განშორებულ არიან აღმოსავლელი და დასავალსაგან მაშორნა ჩვენგან უსჯულოებანი ჩვენი ვითარცას წყალობს მამა შვილთა შეიწყალნა უფალმან მოშიშნი მისნი, რამე თუ მან უწყის დაბადება ჩვენი მოიხსენა, რამე თუ მიწანი ვართ კაცი ვითარცა თივა არიან დღენი მისნი, ვითარცა ყვავილი ველისა ეგრე აყვავდეს, რამე თუ განვლო სულმან მის შორის და არ ღარა იყოს და არც აიცნას ადგილი მისი, ხოლო წყალობა უფლისა საუგუნით გადავიდრე უგუნისამდე მოშიშდა მისთა ზედა და სიმართლე მისი შვილითი შვილათამდე, რომელთა დაიმარხნიან აღთქმა იმისი და მოიხსენია მცნებანი მისნი და ყვნიან იგინი უფალმა ზეცას გამზადა საყდარი მისი და სუფევა მისი ყოველთა ზედა ეუფლების, აკურთხევდით უფალსა ყოველნი ანგელოზნი მისნი ძლიერნი ძალითა, რომელნი ყოფენ სიტყვასა მის დასმენად ხმა ის სიტყვათა მის და აკურთხევდით უფალსა ყოველნი ძალნი მისნი მსახურნი მისნი, რომელნი ყოფენ ნებასა მისსა, აკურთხევდით უფალსა ყოველნი ქნულნი მისნი ყოველსა ადგილსა უფლებისა მისისასა, აკურთხევ სული ჩემი უფალსა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. აკურთხევ სული ჩემი უფალსა, უფალო ღმერთო ჩემო განსდიდე ფრიად აღსარება და დიდა ჩვენიერება იშთაიცუ შეიმოსე ნათელი ვითარცა სამოსელი იგარდა ართხიან ცანი ვითარცა კარავნი რომელმა დართნა წყალთა ზესხნელნი მისნი რომელმა დაასხნა ღრუბელნი აღსავალათვისა რომელი იქცევის ფრთეთა ზედა ქართასა რომელმა შექმნა ანგელოსნი მისნი სულა და მსახურნი მისნი ალა ცეცხლისა რომელმა დააფუძნა ქვეყანა სიმტკიცესა ზედათვისა, არა შეიძრას იგი უკუნითი უკუნისამდე, უფსქრული ვითარცა სამოსელი გარემოდებულ არს მისა, მთათა ზედა დადგენ წყალნი შერისხვითა შენითა ილტოდიან და ხმითა ქუხილისა შენითა და შეზრწუნდიან, აღვლენან მთანი და შთავლენან ველნი ადგილსა მას, რომელსაც დააფუძნენ იგინი, საზღვარი დასდევ, რომელსა არა გარდახდენ, არც აღარ მიაქციონ დაფარვად ქვეყანისა, რომელმან გამოადინა წყარონი ხევნებსა შინა შორის მთათა დიოდიან წყალნი, სვანი იგი ყოველთა მხესთან ველისა და განსღენ კანჯარნი წყვილსა მათსა, მათზე და მფრინველთა ძისათა და იმკვიდრონ, შორის კლდეთა მოსცენ ხმა იმათი და ათრობს მთათა ზესხნელთა მისდაგან, დაყოფითა საქმეთა შენთა და განსღეს ქვეყანა, რომელმან აღმოუცენა თივა პირუტყვთა და ამწვანე სამსახურებელად კაცთა გამოღებად პური ქვეყანი და ღვინო ახარებს გულსა კაცისასა, დაძღებელით მხიარულყოფად პირი და პური გულსა კაცისასა განამტკიცებს, განძღენ ხენიველისანი და ნაზვლინი ლიბანისანი, რომელ დაჰნერგენ მუნფრინველთა მართვე ისხენ და აბუდე ყარყად და შერაცხილ მათ და მთანი მაღალნი ირემთა კლდენი შესავედრებელად ყურდგელთა, შექმნა მთვარე ჟამთათვის მზემასნა ჟამი დასვლისათვისისა დასდევ ბნელი და იქმნა ღამე. შინა ვიდოდიან ყოველნი მხეცნი მაღნარისანი ლეკვნი ლომთანი მყვირალნი დაცება და თხოვა და ღმრთისაგან საზრდელსა მათსა აღმოფრწყინდა მზე და შეკრებს და სადგურთავეთვის და დაადგრიან. გამოვიდეს კაცი საქმესა თვისა მიმწუხრად მდეებით არ განდიდნენ საქმენი შენი უფალო და ყოველივე სიბრძნით ქმენ. აღივსო ქვეყანა დაბადებულითა შენითა ესე ზღვაი დიდი და ვრცელი მაშინ არიან ქვეწარმავალნი რომელთა არა არც რიცხვ მხეცნი წვრილნი დიდთა თანა მასზე ნავნი ვლენან ვეშაპი ესე რომელ დაჰბადე სამღერელად მისა ყოველნივე შენგან ელიან მოცემად საზრდელი თვისი ჟამსა მოსცი მათ და აღიზარდნიან იგინი. ხოლო აღაღირა ხელი შენი ყოველნივე განაწყნი სიტყვებითა, ხოლო გარეთო მიიქცი პირი შენი შეძრწუნდიან მოუღისული მათი და მოაკლდიან და მიწადვე თვისად მიიქციან. გამოავლენო სული შენი და დააბადნე იგინი და განაახლო პირი ქვეყანისა. იყავ დიდება უფლისა უგუნისამდე იხარებდეს უფალი ქნულთა ზედათვის და რომელი მოხედავს ქვეყანასა ზედა და ჰყოფს მას შეძრწუნებულ, რომელი შეახებს მთათა და გუმოდიან. ვაქებდე უფალსა ცხოვრებასა ჩემსა უგველობ და ღმერთსა ჩემსა ვიდრემდის ვიყო მე ტკბილ ყამგალობაი ჩემი, ხოლო მე ვიხარებდე უფლისა მიმართ. მოაკლდეს ცოდვილნი ქვეყანით და უშულონი ნუღარე იპოვებიენ მასზე და აკურთხევ სული ჩემი უფალსა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. აუარევდით უფალსა და ხადოდით სახელსა მისსა, მიუთხრენით წარმართთა შორის საქმენი მისნი, აქებდით მას და უგალობდით მას, მიუთხრობდით ყოველთა საკვირველებათა მისთა, იქებოდით სახელითა მისითა, წმინდით აიხარებდნენ გული მეძიებელთა უფლისათა, მოიძიეთ უფალი და განძლიერდით და პირსა მისსა მარადის, მოიხსენეთ საკვირველებათა მისთა, რომელ ქმნა სასწაულნი და სამართალნი პირისა მისისანი, ნათესავნი აბრაამისნი, მონანი მისნი, შვილნი იაკობისნი, რჩეულნი მისნი, თავად იარს უფალი ღმერთი ჩვენი და ყოველსა ქვეყანასა ზედა არიან სამართალნი მისნი, მოიხსენა უკუნისამდე აღთქმისათვისისა და სიტყვაი, რომელ ამცნო ათასავდნენ ნათესავად, რომელი იგი დასდვა აბრაამისთანა და ფიცი მისი ისრაელისთანა და დაამტკიცა იგი იაკობისთანა და ისრაელისა აღთქმად საუკუნოდ. რქვა მას შენ მიქცე ქვეყანა იგი ქანანისა ნაწილად მკვიდრობისა თქვენისა, რამე თუ იყვნეს იგინი. რიცხვით მცირე და ამ სხეებმა შინა და ვიდოდეს იგინი თესლითი თესლა და მეფეთაგან ერათ სხვად არაუფლა კაცსა ვნებად მათდა და ამ ხილა მათთვის მეფეთა. ნუ შეეხებით სხებულსა ჩემსა და წინასწარ მეტყველთა ჩემთა შორის ნუ უკეთურობთ. მოუწოდო სიყმილსა ქვეყანა და ყოველი ძალიპურისა შემოსრა. წარავლინა წინასწარ მათსა კაცი და მონად განსყიდა იოსები და ამ დავდნენ ბორკილითა ფერხნებისნი რკინასა განულო სულმან მისმან. ვიდრე მოწევნდათ სიტყვისა მისისა, სიტყვა ამან უფლისა მან გამოახურვა იგი, მიავლინა მეფემან და განხსნა იგი მთავრად ერისა და განუტევა იგი და დაადგინა იგი უფლად სახლისათვისისა და მთავრად ყოვლისა მონაგებისა მისისა, სწავლად მთავართა მის და ვითარცა თავითვისი და მოხოცებულთა მის და გამრძნობად. და შევიდა ისრაელი ეგვიპტედ და იაკობ დაემკვიდრა ქვეყანასა მას ქამისა და აღაორძინა ერი მისი ფრიად და განაძლიერა იგი უფროს მტერთა მის და გარდა აქცია გული მისი მოძვლებად ერისა მისისა და ზაგვად მონათა შორის მის და წარავლინა მოსე მონა მისი და აარონ რომელი გამოირჩია თავისათვისისა, დასხნა მათ შორის სიტყვანი სასწაულთა მისთანი და ნიშთა მისთანი ქვეყანასა მას ქამისა მიავლინა მათ დაბნელი და დააბნელნა რამე თუ განამწარნეს სიტყვანი მისნი, გარდა აქცინა სისხლად მდინარენი მათნი და მოსწვიდნა თევზნი მათნი, განამრავლა ქვეყანა მან მათმა მყვარი საუნჯეთა შორის მეფეთა მათთასა, თქვა და მოხდა ძაღლის მწერი და მუმლი ყოველთა საზღვართა მათ და დახსნა წვიმანი მათნი სეტყვად და ცეცხლი აღატყდებოდა ქვეყანასა მათსა და დაასცავენ ხეები მათი და ლეღოვანი მათი და შემოსრა ყოველი ხე საზღვარისა მათისა, თქვა და მოხდა მკალი და ბუზი, რომლისა არა იყო რიცხვი, შეჭამა ყოველი თივა ქვეყანასა შინა მათსა და მოჭამა ყოველი ნაყოფი ქვეყანისა მათისა და დასცა ყოველი პირფშო ქვეყანასა შინა მათსა, დასაბამად ყოვლისა ტკივილისა მათისა და გამოიყვანა იგინი ოქროითა და ვეცხლითა და არა იყო ნათესავსა მათსა სნეულ. იხარა ეგვიპტემან გამოსვლასა მათსა რამე თუ დაეცა შეში მათი მათზე და გარდა ღრუბელი საგრილად მათდა და ცეცხლი მნათობად მათდა ღამე ითხოვეს და მოხდა მწყერ მარხილი და პურითა ზეცისათა განაწყნა იგინი საკლდესა და გამოეცნეს წყალნი და ვიდოდეს ურწყულსა მდინარენი რამე თუ მოიხსენა სიტყვისა წმინდისათვისისა, რომელ ყო აბრაამის მიმართ მონისათვისისა და გამოიყვანა ერითვისი სიხარულით და რჩეულნი მისნი შვებით და მისცა მათ სოფლები წარმართთა და ნაშრომი ერთა დაიმკვიდრეს, რათა დაიცვნეს სამართალნი მისნი და სჯული მისი მოიძიონ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აზდა მარადის და უგუნითი უგუნისამდე, ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აზდა მარადის და უგუნითი უგუნისამდე, ამინ.